ოთხივე შეხვედრას თუ მოიგებს ქუთაისის ტორპედო, გადავა მესამე ადგილზე. აქ არფანგ დაფე გადადის შეტევაში, კარგი პასი კუხიანიძე, ჩაწოდება სურს მის შენარჩუნება, აქ სახიფათო შეტევა, კარგი პასი ლიპარტია გაატარეს ბურთი და აქ შეიძლება გაიხსნას ანგარიში და ასეც ხდება 1-0 ფანცულაიამ დააწინაურა სამტრედია. ევროტურნირების შემდეგ ყველა კლუბს აქვს გადმორთვის პრობლემა, ისევ ლაჩნი კარგად აითამაშეს ბურთი ქუთაისელებმა, კუხიანიძე ჩაწოდება საჯარიმოში, აქ მოგორილი თამაშობს კარგად, თუმცა ცუდად მოიგერია ბურთი. წაიღო ბურთი, ცენტრისკენ შემოიწია, პასი გააკეთა კოშმანზე, კოშმანიც კარგად თამაშობს, უკვე საჯარიმოშია სამტრედია და აქ დარტყმა კვასხვაძემ მოიგერია ბურთი. ახალგაზრდა სურინამელი ფორვარდი, ყველას გვაინტერესებს მისი საქმეში ხილვა, იმედია შეცვლაზე შემოვა. აქ კუტალია თამაშობს კარგად და ბოლოს დარტყმა აღარ გამოუვიდა. უგუში ფანცულაია ჩაურბინა მას ენდელაძემ, მოტრიალ და ფანცულაია, პასი გააკეთა კოშმანი ფანცულაია და კიდევ ერთხელ შეასრულა დუბლი ფანცულაიამ ქუთაისის ტორპედოს კარში. ფანცულაიას პასი საჯარიმოში, კოშმანი, ისევ ფანცულაია. აქ ამ რაკურსით რა თქმა უნდა ვერ დავინახავთ ნიკური თამაშის ძლობა. ფანცულაია დაკარგა ბურთი ფანცულაიამ, კოშმანი აკუხიანიძია, ძალიან სახიფათო მომენტი და გადარჩა სამტრედია. რა შანსი გაუშვა ქუთაისის ტორპედომ ხელიდან 2 მეტრიდან, მაგრამ გძელდება შეტევა, კიდევ ერთი ჩაწოდება, საგოლე შანსი ვერ გამოიყენა ქუთაისის ტორპედომ. კუხიანიძე, ლაჩნი იყო ეს ფეხბურთელი, რომელსაც მიუვიდა ბურთი. გაჭირვებაში გამოიყენო სხვადასხვა პოზიციაზე, აქ დაფე დაასწრო გურულს, დაფემ ჩაწოდებაც და აქ საოცარი მომენტი კიდევ ერთი, ხერხთა მისი გადაკეტვა კუხიანიძე, კარგი პასი, ძალიან კარგი პასი დაფეს, კარგი ჩაწოდები ფანცულაიას, დაიკარგა ბურთი და უკვე ქუთაისის ტორპედო იწყებს კონჩეტევას. კუხიანიძე 3-3 არიან სამის წინააღმდეგ, ნახოთ რა სიზამს კუხიანიძე. შეყომდა, გააკეთა კარგი პასი ქიმაძეზე, დარტყმა და კუთხური გადა. კარგად თამაშობენ სამტრედიელები, დაფე ლაჩნი მოიგო კუხიანიძე და არტყა კუხიანიძემ თავის თამაშში, ამ თამაშებს ტორპედო და როინ კვასხვაძის გარეშე უწევთ ამის გაკეთება ქუთაისელებს. მაქსიმე კვილითაია დადგება კარში, აქ ჩაწოდება ლაჩნი, კიდევ ერთი შანსი ლაჩნის, კუთხური. საბოლოოდ კოშმანი თამაშობს ძალიან კარგად, ჩაჭრა ბურთი და აქ შემდეგ სმირნოვიცდება, ცინცაძის ჩაწოდება, კუტალია და შესანიშნავი გოლი ტაიმის ბოლო წუთზე. ძალიან ცუდად ითამაშა აქ სმირნოვმა, ცინცაძემ მოპარა მას ბურთი, კარგი პასი და კუტალიამ ულამაზესი გოლი გაიტანა ტაიმის ბოლო წამზე. დაბრუნდა ტორპედო თამაში 1-2 და წინ მეორე ტაიმი გვაქვს. ძალიან საინტერესო მეორე ტაიმის მოლოდინში კუტალია ძალიან კარგად თამაშობს თავით, ზოგადად ევროპის ლიგაზეც გაიტანა მან თავით გოლი, შანსი არ დაუტოვა გოგორილს. ლევან ესაც ბოლომდე გავძელით და გოლი არ გაუშვით. მოკლედ ჩემი საქმე არ არის, მაგრამ ეს სამტრედიას მოუწოდებ ცოტა უფრო ზემოთ ამოვიდე. აზაცკი ძალიან კარგი პასი გააკეთა აზაცკიმ, შევიდა საჯარიმოში კუტალია, პასი დაფეს და გათანაბრდა ანგარიში დღევანდელ შეხვედრაში 2-2. არფანგ დაფეს სადებიუტო გოლი ქუთაისის ტორპედოს შემადგენლობაში, პირველი გოლი გაიტანა სენეგალელმა ლეგიონერმა.
და გაათანაბრა ანგარიში დღევანდელ შეხვედრაში კუტალიამ კი გოლს დაუმატა საგოლეთ გადაცემაც აქ როგორც ჩანს რიკოშეტიც იყო ნახოთ ვის მოხდა აქ შეცდომა ქუთაისის ტორპედოს მხრიდან სანტრედიას აქვს კარგი შანსი კოშმანი ფანცულაია და გადარჩა ქუთაისის ტორპედო რა შანსი ჰქონდა გიორგი ფანცულაიასთან ხან დილას შემადგენლობაში ხან სანტრედიასთან შემადგენლობაში კუხიანიძე შეტევაში კარგი პასი დაფე დაარტყა დაფემ უტალია თამაშობს ძალიან კარგად გაატანა ბურთი კაპანაძე უბრუნებდა მაინც გავიდა ეს პასი კაპანაძე და 3-2 შესანიშნავი დარტყმა კაპანაძის თვალი გააყოლა უბრალოდ ბურთს პოგორილმა 3-2 0-2-დან შემოატრიალა თამაში ტორპედომ და 3-2 გავიდა წინ. ნახოთ სამტრედიას თუ შეუძლია აი ეს განმეორებით ეპიზოდი დარტყმის მომენტს ვერ ხედავდა. როგორილი და ახლო კუთხეში დაუტყა მას კაპანაძემ და ძალიან კარგი გოლი გაიტანა კუხიანიძის საგოლე პასი აღნიშნოთ აქ. ეხებს შორის გაუძრო მცველს ბურთი, აქ ჯერ გოგიაშვილი შეცდა ეს პასი რომ გავიდა კუხიანიძეზე, შემდეგ კუხიანიძის პასი კაპანაძეზე და აქ უკვე ფეხებს შორის გაუძრო ერთ-ერთი მცველს ბურთი, მისცა რა თქმა უნდა ტორპედომ ამის საშუალება. კაპანაძე კარგი პასი დაფეზე, დაფემ შესანიშნავად გაატარა ბურთი, ჩაერთო შეტევაში ხურცილავა, ჩაწოდება ლაჩნი. არ უმართლებს საოცრად ამ ფეხბურთელს კიდე მოწინააღმდეგეს. გურული ცუდი პასი აქ დაიკარგა ბურთი ჯარი მარ არის და დაფე შეიძლება აღმოჩნდეს მეკარესთან პირისპირ ცოტა სუსტი იყო ეს პასი მაგრამ გძელდება მომენტი დაფე კიდევ ერთი არა და არ გადის გოლი მაგრამ საკმარისია შემდეგ ერთი გაიტანა და უკვე ყველაფერი თავის ადგილზე დგება ეს მთელი ფლანგის კონტროლი უწევს, რაც საერთოდ სხვა რაღაც არის. აქ კაპანაძე თამაშობს ძალიან კარგად, რასის სწრაფე აკრიბა. გავიდა მეკარესთან პირისპირ და რა ხდება? არ არის პენალტი, კი დაფემ როგორ ვერ გაიტანა. ფანცულაია ემზადება. დაარტყა ძალიან კარგად დაარტყა და პასხვაძე კუთხურზე მოიგერია ბურთი ახლო კუთხეში საშუალო დასრებით ჯერაც პირველ ადგილზეა ამას შენგელია ეროვნულ ლიგაში მაგრამ ზოგადად ყველგან ასეთი თამაშების სანახავად ნამდვილად ღირს სტადიონზე წასვლა უტალია თამაშობს აქ ძალიან კარგად შევიდა ცენტრისკენ დაარტყა ძალიან კარგი მომენტი კიდევ ერთი სი ტუღუში დატრიალდა ტუღუში ტექნიკურად თამაშობს კიდევ ერთი ჩაწოდება და აქ გადარჩა ტორპედო კარგი პასი ციქარიძეს შემდეგ დოლიძე არ არის თამაშგარე მდგომარეობა დოლიძე წავიდა შევიდა საჯარიმოში პასი ცუდი პასი ჩაიჭრა ეს პასი და კონჩეტევის შანსი. აქ შეიძლება ძალიან სახიფათო მომენტი შეიქმნას. დოლიძე კაპანაძე არის სივრცე. კუხიანიძე. აქეთ კუტალია ითხოვს ბურთს, შევიდა საჯარიმოში კუხიანიძე, ჩაწოდება და ავტოგოლია აქ 4-2. აქ უკვე დასრულდა ყველაფერი ამ შეხვედრაში. მოიგო ქუთაისის ტორპედომ უკვე თამამად შეგვიძლია ვთქვათ. ორბურთიანი უპირატესობის აღმოფხვრა განიავება უკვე თულად წარმოსადგენია. როგორც თქვი, აქ თუ არ წდები სმირნოვი იყო დღეს კუხიანიძის ჩაწოდება, სმირნოვმა ჩაჭრა ბურთი თავის კარში, იგორ სმირნოვის ავტოგოლი კუხიანიძის ჩაწოდების შემდეგ. ძალიან ცუდი მატჩი გამოუვიდა დღეს სმირნოვს 2-0-ზე. მეტი წლის ფეხბურთელი
აქ დოლიძე ითხოვს ბურთს, მიიღო დოლიძემ 3-2 ორის წინააღმდეგ. ნახოთ რა გამოვა აქედან, ცოტათი დააყოვნა დოლიძემ, მაგრამ მაინც გააკეთა პასი კაპანაძეზე და კარგი დარტყმა შეტევაში ხურცილავა. ცენტრისკენ შემოვიდა ხურცილავა ციქარიძე. გაატანა ბურთი ხურცილავას და ხურცილავას კარგად გადმოიტანა ბურთი მარჯვნივ. ჩაჩუა საჯარი მოში მოძებნა ტუღუში, ტუღუშის პასი და აქ 100%-იანი საგოლე მომენტი მეკარტა. მოკლედ მოგაბეზრეთ თავი ამ თემაზე საუბრით, მაგრამ არ არის ეს დაცვა ჩვენი საქმე და უნდა დავანებოთ თავი. აქ ძლიერი კარგი პასი, შესანიშნავი პასი არ არის თამაშგარე მდგომარეობა. კაპანაძე მოატყუა, მეკარედაც არიელ კარში გაიტანა გოლი 5-2. 5-2. იქვე დასაჯა სამტრედია ტორპედომ ვერ გამოყენებული მომენტისათვის. ამანგარიშსაც კი მოქმედებს დაუწერელი საფეხბურთო კანონი, ვერ გაიტანენ და კაპანაძემ შეცვლაზე შემოსულმა კაპანაძემ დუბლი შეასრულა ლევანდოს შეხვედრაში. თელი გუნდიც შეტევაში იყო წასული სამტრედია და გაეპარათ ეს კონტრშეტევა სტუმრებს და 5-2. მოკლედ ძალიან მაგარი მატჩი გამოვიდა და ვისურვებდი, რომ ეროვნულ ლიგაში ყოველ ტურში გქონდეს მინიმუმ ერთი ასეთი მატჩი.